Амханаго Баатенио 19 ის დამფუძნებელი და ადვოკატი უფლებადამცველ დიმიტრი გაბუნიას დეზინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებენ და ხმაურიან საქმეში იმ დოკუმენტაციის წარმოდგენას აპირებენ, რომელიც სამშენებლო სამუშაოების კანონიერებას ადასტურებს. დაპირისპირების მიზეზი 27 სართულიანი კორპუსის მშენებლობა გახდა, რომლის აშენებასაც ატენის ქუჩის მცხოვრებლები აპროტესტებენ. მათი განცხადებით, მერია მშენებლობის ნებართვის გაცემით არ შეასრულა სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც მშენებლობისთვის კოეფიციენტების გაზრდა ბათილად იქნა გამოცხადებული. Ეს კი ადვოკატის მტკიცებით სისხლის სამართლის დანაშაულია. Ანუ როგორც ხედავთ, ეს არის მომიჯნავე ტერიტორია. მიუხედავად იმისა, რომ მერის მიერ გამოცემული ყველა ადმინისტრაციული აქტი არის სრულ შესაბამისობაში კანონმდებლობასთან და მიუხედავად იმისა, რომ დღეს არ არსებობს არანაირი საფუძველი მშენებლობის შეჩერებისა, მერის თხოვნით ამხანაგო ბაატენი 19-მა გამოხატა კეთილი ნება და დასთანხმდა მერიის მედიაციის ფარგლებში მოწინააღმდეგე მხარესთან მოლაპარაკებას მორიგების მიზნით. გამოცხადდა ჩვენი მოწინააღმდეგე მხარის თათული დოლიძისა და ვაჟა ვახრამიშვილის ადვოკატი, ბატონი დიმიტრი გაბუნია, რომელმაც წარმოადგინა მისი მარწმუნებლების მიერ წარმოდგენილი მოთხოვნები. აქ იყო საუბარი სულ სამ მოთხოვნაზე და ეს მოთხოვნები შემდეგნაირად ჟღერდა. პირველი მოთხოვნა გახლდათ ის, რომ თათული დოლიძე და ვაჟა ვახრამიშვილი ითხოვდნენ თათული დოლიძის სახლის გვერდზე არსებული ერთი სახლის გამოსყიდვას ამხანაგობის ამ მხრიდან. ამ სახლში ცხოვრობს რამდენიმე ოჯახი და ამ მოთხოვნის მიხედვით ეს ოჯახები უნდა დაკმაყოფილებულიყვნენ ჩვენს მიერ აშენებულ კორპუსში არსებული ფართებით. პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებით მოსარჩელის ეთქვა უარი სარჩელის დაკმაყოფილებაზე. მეორე, მე სპეციალურად მაქვს წამოღებული, შემიძლია ციტირება გავაკეთო, სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით სააპელაციო სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება, ანუ ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეს ადმინისტრაციული აქტები იქნა ბათილად ცნობილი, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც გრძელდება მშენებლობა. ეს არის სიცრო, ეს არ არის სწორი ინფორმაცია. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით ნაწილობრივ დაკმაყოფილდა სარჩელი და დაევალა ქალაქ თბილისის მერიას და არქიტექტორის სამსახურს, რომ გარემოების შესწავლის შემდეგ გამოეცათ ახალი აქტები.